ლაშაბ ნულონტის ბიზნესის მართვის სტრატეგია რა ეფუძნება? რა არის თავარი პრინციპები, რასაც აღალატო? იცი რა ყველაზე მთავარი? ამბიცია უნდა კონდეს ადამიანს, მაგრამ საფუძვლიანი ამბიცია და როდესაც ადამიანებს ესმით შენზე მეტი იმ საქმეში, რა საქმეთაც არიან დაკავებულები, ხო ეხა მე რო ზურას ღვინის ტექნოლოგია ვასწავლო, ან ვასწავლო სუფრა როგორ გააწყოს, ან სტუმარი როგორ მიიღოს და რაღაც რო ჩავთვალო თავი, მწოდნეთ, ხო? კი, მესმის, ვიცი, უკვე ვისწავლე, მაგრამ ვერ ვიტყვი ამას, იმიტომ რომ ამ ადამიანმა იცის ეს თემა. იცის ეს საქმე, იცის სტუმარს როგორ უნდა დახვდეს, როგორ უნდა ელაპარაკოს. მაგრამ ამან არ იცის ახლა გიტარაზე დაკვრა, ხო მართალია? ამიტომ შეიძლება მე მისგან რეკომენდაცია მივიღო, რჩევა გავითვალისწინო, მაგრამ ჩემ საქმეში მე ვარ პროფი, ხო? და მე ვამყარებ ურთიერთობას ადამიანებთან, რომლებიც არიან პროფესიონალები. შეიძლება ამ სფეროში მე ჩახედული არ ვიყო, იმიტომ რომ შემთხვევით მოვხვდი ამ სფეროში, მაგრამ ვენდობი ადამიანებს, რომლებიც ამ სფეროს ასები არის, ანუ იციან ამ სფეროს მართვა. გამიგეთ და ამ ადამიანებს უნდა მიცე თავისუფლება. არ უნდა შეზღუდო და არ უნდა გამოხვიდე და იცი რა ეს ჩემი ობიექტებია. მე ყოველთვის ვამბობ, ჩემი ობიექტი არის ჩემი მიმტანის ობიექტი, ჩემი ობიექტი არის ჩემი მზარეულის ობიექტი, ჩემი ობიექტი არის ჩემი ჭურჭლის მეცხავის ობიექტი. ანუ ეს ობიექტი ამ ადამიანებით არის და შეიძლება შემოსავალი იმათ უფრო მეტი მივცე ვიდრე მე, დავიტოვო. გამიგეთ? გუნდურობის პრინციპია ყველაზე მთავარი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამბიცია არ უნდა გადაგძალოს და არ უნდა ჩათვალო, რომ შენ რაღაც იცი იმ ადამიანზე მეტად, ვინც 24 საათი ხა გარეთ რესტორანი კარგია, აქ ყველაფერი გარ. აბა ზურას კითხეთ, ხა დილით ადრე 6 საათზე დგება თვითონ, მიდის ბაზარში, თვითონ არჩევს სათითაოდ პროდუქტს და მოდის. მე აქ იხრაკება, ასე ვთქვათ, ამ იმაში სამზარეულოში და კიდე გაღიმებული გამოდის და კიდე ეფერება სტუმრებს, ნამხელა ენერგია და ნამხელა დაფასება ჭირდება. მერთვაგ უბრალოს ასეთი ადამიანები და კიდევ ისეთი ადამიანები, რომლებიც ამ შრომას დააფასებენ. ჩვენ შრომის ფასი არ ვიცით და არ ვაფასებთ. ამიტომ არის, მე ადრე ტაქსით როცა მოძრაობდი ნიუ-იორკში, $25 ვიხდიდი იგივე მანძილში და აქ 5 ლარს ვიხდიდი და მეწოდებოდა ჩემი ტაქსისტი და ყოველთვის 2 ლარს და 3 ლარს უმატებდი. მაგრამ იმიტომ კი არ უმატებდი, რომ მე ბევრი მაქვს საშუალება ან რაღაც, არა, იმიტომ რომ იმის შრომას ვაფასებდი, გამიგეთ? იმასთან შედარებით რამხელა როგორი მცირე ანაზღაურება ქონდა. აი ამ დამოკიდებულებით თუ წავალთ, ხო? ამ დამოკიდებულებით თუ წავალთ, ჩვენ ძალიან მაგარ ქვეყანას ავაშენებთ, იმიტომ რომ საოცარი პირობები გვაქვს ღვთისგან, იმიტომ რომ მართლა კურთხეული მიწაა და აი ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც გაკეთება შეიძლება.